Varko pithi rath kanda. Zalaz neliye. Jur deba khola piri. Mokmedebs khola pirze. Tsamalevzets mokmedebs. Khola pirze mokmedebs. Pensioneri gatsi var. Nakhvari pensia da tsamalebshi mevdis vart. Da eset khorob delandina rasvitsats. Dinebas miqvebit da ase vart. Qmaqopilo vart am khorob, magram zalyan gazvirda khola piri. Ese produktebi tsamlebi mitumetes. ყველაზე ძალიან ვაწუხებს სამლების გაძვირება. ძალიან ძიც, მაგრამ რა ეშველება მე ამით რამეს ეშველება სიხარულო უნდა ვიშრობო და იქნება ყველაფერი კარგად და ლარი მაინც თავის კურს მიაღწევს. ოჯახზე რავი ახლა რა გითხრა და ჩემზე დიდი გავლენა მოახდინა ლარის გაუფასებურება. გარც ლარის სახელის გაგონება მინდა არც დოლარის უჟე გიждდები მე. დოლარმა გააუბედურა ვაფშე თელი საქართველო. რა თქმა უნდა ძალიან უარყოფით. აი ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს. ფაქტობრივად ესეთ პირობებში ცხოვრება არის ძალიან გაუსაძალისი. ხომ? ყველაფერი ირგული გაძვირდა სამწუხაროდ. ყველაფერი აბსოლუტურად რა, ენერგიის წყარო იქნება თუ რაღა პროდუქტი თუ საკანცელარიო ნივთები რაც ასე ძალიან ხშირად გჭირდება ხოლმე ჩვენ ისეთი სამსახურიდან გამომდინარე და ანუ ვერ აუდივართ რა. კი, როგორ არა? ნაცილობრივ ახსენს. Ну, ახლა უარყოფითი გავლენა ახლა რა უნდა მოახდინოს? გაძვირდა ყველაფერი და ეგ არის.